Ამ იმას მივაქვს ყველა იმას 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 იმას. მე? ხო, ხოთ ერთმანეთს მოგეშეთ და ცუდად. ა, სად მოდი ხა? აი, ხელი, ხელი. გაუფიქე ეჩქარება. გადა, თავ მოიკალი უკან ჩახ მოსტრიშკენ. ე, გადა, მაგ. რა, რა, ამას არ დაუ. თავი აჩეხინა ძმომის მომდიო, დრო. Let's go, let's go. ბანირო და ფეისიზე, ინგილისტვის. ეს აკვარე ფოტო, რეალ კილინგი ჩანს. ვიტი იოჩ. ჩელი პისტოლი ხო? რას ვაკეთებ? კი, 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 smoke over flash და ეს ჯეიკა შო. შენ გადაიხარ მარჯვნივ მოსტრზე, იქა მიდი. ხელთა იხევ. ან ლონგ საფ. იზე ვახარო ხო? და მოსტრზე გადა. ბოლოს მოსტრზე შევდივარ. აჰ, ჩეტერები არ მომიტებ ფილოს. ხო და ხო შედეგს მო. მარჯვნივ გადაიტან, რა. არ დაინა. რა ფლეშე? მოს კონექტორი გამოვიდა. შევიდა უკვე მოვიდა. გამოვიდა? აბლიო, შევიდა უკვე. კონექტორს გარეკია. მოსტრ სპიკავს. გეხმარე, გიჟი. გიჟი. ჰევენი გაუშვა უკვე. მოსტრ სპიკავს. საით აღარ ვარ. საითავს. მერე. მაშარ რეგეთ რაღაცები რო გამოდის აბორტი რა თქმა რა არ გამოვიდა არა ნიჩივო არა ხო მე ისოთი ბიზერო წავედი დასაკული ორი ფოტი შემოვიდა სამი საიდი გაგწევი ეკო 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 უძო ნე ოკეი კეი კეი ყალჩები შევი ყოლეთის კიბეზე დგას სტიგლის თუ გავარტყოთ იმ რა. ყოლეთის კიბეზე. სადა? სტიგლი აკარტყო. სტიგლი აკარტყო. აი, კიდე ერთი გოლი ახოს არის, არა? დაინა. ყოლეთში. ყოლეთი. აი. ერთი ამოდიოდა მაგლა ეს. გაგისტო მოთხოვნებში. ალბათ გამოვიდა შორტზე, პლეიარ აღებიო. გას მოუკე. ფასი ყურებ. გაიქცა ის ბანანის კაცი. ჩამოვიდა ბიზე. რა? ჩამოვიდა ბიზე ეს ტიპი. გაფლეშა იმ არ მოს და ასმოკ. და ასმ მისამის მოკერ მონსტრს. აი. ეს შორტი, ეს შორტი მოეტენებია. არ გავტრიალდეთ? კი, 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 ვაგრე. ეჯო ჰევენი დაგისმოუკო და შედით მოსვით. დაბალ მოსვით. აჯაფა იმან დაიცა. გავ ეგერაში გამო. ოღონდ ეგერ ეგერ. ჰევენს ფლეშა? დავალე. ჰევენს ფლეშა ვორჯერ. მაგრამ დასმოუკებული მაგრამ არა. საიდის სმოკს ონ. ალიარა. ჩემი არის ბოტა. კონტრი გაქვს, ხო? აქ არის ბიჭო. რაიფლი არ არის. არა, არა, არა. მე რა იყო იქე. აუტო, თუ გამოვიდა. ჩემი შეყურა უყურებ. რა? აი,
აღარ შეაქვს და იკიდე. აუ რა სკარ ვის. Long score გაფლეშავ 1-2 კაცი რო გავიგეს. ლოგი სტაკი იქნება აუტო. ნენე რო. არა, არა, მოსტრო სმოუკი და აგრე შეიძლება არა. წეშთა რო. არა ვინკო. აი, ლეითი გამოვა ლონგზე რა. მარჯვნე არა ვინ არა ჩი. პანოს გაფლეშ. ახლოს უფთო. კი, კი, კი. ლოგის ის სმოკი დავაგდო და მისასვლელი ჩუჟოი. მოსტრი ერთი. რაიფლი ჰქონდა, რაიფლი ჰქონდა მოსტრი. კაპი, კაპი. კონტენ მოდი ვერ მას. დაი, დაი ლოგი ჩუჟოი. შორტი შეიძლება ჩუჟოი. აუ. შტურგი მაგ. არტი შეიძლება? არა, ხო? არა, არა, შეიძლება. ზურგი აღარ. ეს ზურ ანტიში ვარ მონ. ანუ როცა ზურგზე გადი თუ კაცო. აი. ზურგი არა უნდა. ბანკს გიჩეკავ ჩუჟოს ბანკს არა ეს. ასე. და და ხანტო. ბანკს კარგია, შეიძლება პისტოლები აქვს, მე კარგია. ამას შეიძლება კონში არიან. მოკდა ერთი. ამას ხონდა? კი, კი, კი. შეიძლება კიდე გაფოთო რა. ფლეშა. ფლეში თუ? ფლეში, ანუ შუა დავინა, ხო გავფლეშოთ ამას. რა, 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 ფლეში არის. ეკო უნდა იყოს ეს. ფული აუ. ქვეები და ჩიკა. აი. აა, არ დაფორ გაფლე. გაშიფტე ხო თქვენ. არა, არა, წამო, წამო ბარემ რა. ბანკს მომ ორჯერ ფლეშა თქვენ მარცხავ და მოვედო მარცხავ. ფლეშო. თავებს მოსმოკ. ვატები სუფთა. დევ თქვენთვის მაშინ. და და დეფოლტ. ტრაკი აიღეს ამ. ტრაქსის პომოს. ტრაქსის მოკე. პანკერ. არა, შეგავა. ნო. ვამოს. პანკი ორი კაცი. სუ. ფლეში. ლონგი არ მოვიდა. ჩაკი. მოკდა ეს. კიდე კიდე პიკო. ლონგი შეიძლება. ლონგი შეიძლება. გიჟ. ხოლო ზურგში. ხოლო იმან მოკავს, სტორკა მოკლა. AK-ს ისევ. სად მიდე? ვაგდა ვაგდა. კან დაholdit. მომე აღა ეს. მიწეთ, მიწეთ გავხდით. თუა საიდან ვახმო. შორტია აიო. მიწეს მაქს, მიწეს. გავაფლე, გაი. უკან შევიდნენ საიდს. ხომ რაღაც თქვენ გასტებით, ხო? ამან გასტ. მოსტრი ახლოს თუ იყო ან შორტი. შორტი აღებული აქვს ტიკა. ჩო, ხილოთ. ორჯერ გავშ, გავყოლა. შავშოთ, გავჩი თქვენი შესვლა. დაფლე. წამო, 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 გავაფლეშ. არი მაჯურა. ყალი წყალში. შორტვას მოვა. აი ვაგანაა. ებისის ფლეშა. ორჯერ. უკან უკან ეს ვო, უკან ვო. ხო და. ებისი ავიღე. წყალი არავინ ხო?
არა არა ჩემს ოფისში აგისებ შორტი მოდი ერთა დაფადეთ დაფადეთ ერთხელ მოკტარი მოკტარი არ დაასრულებს თაბუს კონდა ოპე კავის არ კონდა ბანანზე ბანანზე ვეჭ კიკი გასტებ გასტებ ის მომდის ეს ხეკი ამას ნაის ბანანი კონექტორში არის უბედი ის მომდის სორი ისკენო Take it, this one. Take it, this one. We must win. Oh, I love that one. We are in the flow. Throwing the flashback. Guys, I'm sure that winner. I'm sorry, Castle is his name. Turn it out. I'm going to go to the flashback. Patawi, gotcha. Side the shade. Which I'm copying. Ace, take a shade. I'm going to go. Nice. I was smoking, sorry.
ხარ ახა კონი გაჩეკე რა. როგორ გამარ ხიდი ხიდი ერთ შემოდის. ხიდი მო წყალი ერთ. გიშ კიდე ერთ ახლოს. ტიპი დასფაქს გიყურებს შემოდი. გიში აუ აი წამოლოგი, წამოლოგი. მენდ გამოვყვები რა. ყალიტები გაჩი. აჯიმ არ არის. როგორ ვერვა? ფანქს ამოლოგი. დავამოდ. კონექტორი გიძა მე ტოლზე. ოკეი. ოკეი. ამოლოგი. ვას მოუკებე? ვინა ბოლო? მე. გიშტი თავა ხო? სტორკა უფროს. Пусть их. Чёрт я была, работа чёрт. Вот я угол, вот я угол. Ика да гоу. Кай да гоу. Так. Лей. Пусти мок. А вот он. ავა ესე ვარ ახლა ბიჭო ასტრავის ეს ისენ გადავყაროთ თუ გინდა არა არა ფეშია მოვტავები და რამე გიშა ნაის აუპე კი კი ეს ვიქროლი რაღაცა ეზე უნდა გავუვიდეთ რა ჩემი სამი ბიზე იქნება შუჯო მე იქნება ხიდიდან დაანეი და კაფეში ხორე ბანარი კაფე გამოსტი ახალი ვარ ახლა არა არა ეს კიდე დავროთეითეთ არა ჩემი ეს უნდა გადავიდეთ სამი ბიზე იქნება გამოპიკა ბიჭო იქ ვიდგა წამო წამო კაი მოსტრ შევიდეთ აი აბა ეიზე კი კი არა არა აქტო ბიჭო ჩემზე დაინახეს რომ მივდიოდი სხვა არა დაუნახია აი მაშ ბიჭო რა ჩევდი აი და შემოიჭრა ის რა. აი, აი. უყურე, კაუტი, კაუტი, კაუტი. კაუტია შუაზე. არა, არა, კიდე მანდორი. დიგლები აქვს. ჩვენ გინდა ფლეში მოხცე მან კონექტორში. არ ჩამოვიჭრა ფლეში. ლომბის ფლეში გინდა სმაქს? შორტი შემოიჭრებიან ეგრაფონია რა. ხავა, ერთ წამი, ერთ წამი. ფლეშა. ლოგია ბოლო. ლოგიაა ეს კაუტი. მოსტრი გაუპიკეს. ბიჭო, შორიდან თამაშობ სკაუტი, მგონია რომ მარტო თამაშობს ეს. ხო, სმოკები გავთო გადაუყაროთ? გადაუყაროთ, სამი. სავით თეიზი ხო? სუბიზე შევდი ყოველ რამ. ორიტი გავასუფთავოთ. ლოგი, ავიჩი. სკაუტი იყო მარტო. თუმცა ერთად გავხდა ჩუჟო, მე სტრეიჯ. სკაუტო იყო. აი სამა. ვანტორი. აუ. წავ, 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 მოუკან, უკან, წავ. უკან, წავ, ძიტო, კარგი გავიდეთ. ხოთი არ კონეს. ეს ვაგდა, ბიჭო, ძალიან შორტ ხარ, ჩუჟო, რატო ეფექტი? არა, არა. ბარელი ფია, ბარელი, ჰევი. ბარელი, ხაში ჩავდე. მოუკან, ჩავდე, ჩავდე. კონდა დამაზე. დადე, დადე. აძლო, აძლო. კანეიდები გასულე. ჰევენ გამო. ჰევენ. ალი. შემოვიდე, შემოვიდე.
ჩატ გაუკვირი. შორტი აუტი. აი. ფუტი შეგო. შემოვლი მეცში. მოვლი მეცში მომსაგი. კარაში. ჩაგ. დიკ არა. აუპი აუპი. აუპი აბუსტო. ორი აუ. წამო წამო სმაქს მოიცი მოიცი. აი მიგინდა. არ დაგინდა. ვიგა მოიცი. აუ თავზე მადგა ხა. მოიცი მგონი იბუსტებიანის. ას გასულა ცოტა ხან დაველოდი. ყველა ისე მოსკეთ. კონინი. ორი. აი ბუსტები. საიდან ფეხში და ვერ ავიღებ დედამოტკ. Throw his mark. This is our fight. ვა ფოტოებს ფლეშ. ფლეშში ფლეშ შევაგნებ ერთად. ფლეშავ კიდე ფლეშ. უთი. ხოკა ხოკა. ფლეშ. კონი, თუ შევიხოთ. კონს უყურე რა, კონს უყურე ხო. ტიკა შენ უკან უყურებ? აჰა, აჰა. კაი, მასრე შემოწერმას უყურებ. მასრე გაჩიკა, მასრე გაჩიკა. ნიკოლაია უეჭური ხესთან, აი მასრე დამარცხნივ, სუმადგას. კიდე გაჩიკა. და მასრე მივიდეს. შორტი დამანეიდა. მასრე არ ოსტრია მივიდეს და მარცხნივ დგას. კონტაქტი მივიდე ფოპში. ესით რა არ კაი, ის მოუში გაუგო. არა, მაჟია. ვეთ და შეიძლება შეამელდა. არ შეასწავობი. ფოვიხარი მარტო. ო, ბიჭო, რა სპეციალ ABCs? კონექტორი? დავამოწო, კაი დავამოწო, მაგრამ ტოი მაქსიმუმ მოგიმოთ. ორი კაცი მიდით კონში, ხო გაწმინდეთ. Shift ჩამოთ, ჩამოთ. აუარ, მარტო ვერა. ხმა მოლოტო, შემოიცა? შემოიცა. არა, არის წესი, თან თუ არ არის, აქეთ მაღლა არ არის. მეც მაგიდან გამომწორე შარბო სპორტს ჩორტი გასტება ჩორტი იღებენ აბა ბიჭო ლონგს ლონგის წორეს გაუწა ჩორტი გასტება ბიჭო ბიჭო მეგა ოფლეშ მეგა ოფლეშ ლონგის წორეტი არა სულ 40 წამი გოქ 40 წამი აი ხაი გორი მოკლა ნიკას აქ 2 წამო მე და შენ შევიდე საქმეზე თქვენ პირველები არ მოდით ჩვენ ლეიცე მოვალთ კი კეთე ფლეშო კიდე კიდე ბაკ ნაის ბაკ ზურ დამოიკეთ ჯერ შეგეთ საბა ბენჯა შეკავ დაიბა დაი ნახოთ ის გამოდი თუ კარგი. აი ეს გაჩერდა. კონექტორი, კონექტორი რაშოვი, კონექტორი რაშოვი. ო, აი დაგინძრა. გადავდი. აუ ტვალეტი აკმალე. ფეიკებს იზავენ რა. არა. ტვალეტი, ტვალეტი. ჩუ. ბანანი? კონექტორი დონ გამოვიდნენ. კონი ჩამოვიდნენ. კარი გააღეს კონს. ხტები, პოს ჯამფაუ.
მოკლა ცეოდი. ბონ, ბომბი, ბომბი. ბომბი. ბანას ვაფლეშე. აი, ბანა. ბანანი გავაფლეშე. შენ მოვიდე, თავებია მარცხენა. კიდევ ვაფლეშე. არა. გადადის, გადადის. აი, ეს ბომბი. აი, მოკლა. ბომბი ვთხილა, დრონი გაჯამსკა. მე ხე ნიკოლაის ქონდა ბიჭო. კი. დიფიასა კეთებდა ბიჭო. ეს ჰედშოტის კაცი გავიდა უკან? წესტკი. კონფერ გამ არ გამა. კოშკა ჭედილები არიან არის რა გააკეთე. მოსტი გამიჩიქე შუა. აჯამს პოტეს ეს რა ნაირად ეს ჩემო. დოლი, დოლი. მოდი ვარ ბომბი. გიჟი. ოი, გაგავარტყი. სასწაული გავარტე მაგაზე იმას. რიკა ფლეშზე ვარ, რიკა. კი არ მიიჩი. Fire in the hole. Put up a smoke. Throwing smoke. Throwing a grenade. Banana, shepherd, banana, shepherd. Hey, buffle shepherd. Flashbang. Arrgh, arrgh, arrgh. Arrgh, arrgh, arrgh. Arrgh, arrgh, arrgh. Arrgh, arrgh, arrgh. აჯამს ბანანი მურგიან ბევრი ბევრი მურგიან ბანანი ფლეშის მოვა შემოვი შემოვი აუ გამოს ა კიდე ერთი გამოქოქ შემოვი ორი კაცო კიდე კიდე ემოთ ტრაკი ემოთ ტრაკი ემოთ ტრაკი მეკის ძაო მოვი მოვი ვაგი გავ შევე გავ ხელი ხო ეს ეხაც გაფორსავენ აუ Nice flash went. Ახლა სად იქხეს? სამ ბლოკი თვალი შეიძლება? არა, არა. მოგი ფლეშ, ხო? მოგი, კი გავარდე. ბევრი არის, ბევრი. ეს მოგი. არ მოგი. ერთი იმას, თავი, თავი, თავი ბალონი. აშოვდერე ხოლმე რა შევედაში. შეშალე. იქა ლანქს უყურებ? კი. დეკოიში შევარ. იმედი ლონგი არ დამიგე. ეთ გავარ კი ორ კაცსა გარდა. მოკლა ეს. ფლეშბექი. დავაბოლოთ ეს. დაჩ. სამი ერთზე, სამი. ეს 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 ბარულები, ბარულები ერთ. გამოსაბა, გისმო. გამოსაბა. ლოგი, ლოგი, ბიჭო. ლოგი სტალეთი. არა, რომი. ლოგი ლონგი. ჯამფავა. იგი ვითა მოდიოდა, როგორ? ლოგი არა, ჯამფავა. Throwing a grenade. ბისკეტ, ბისკეტ, ბისკეტ. რომანი, ბისკეტ, ბისკეტ. ჩემო. ხაჩი გავიდა. მოკლაჭი. კიდე მოკლა. ტეკი ფოლი ხო? აი, ჩემ ხიდი და თავში დავარტყე ერთს. ხიდი და წყალს. ხალე დაბლა. დამილ, დამილ, დამილ. წყალი. თავში. გიშ. ბიჭო. რა ხოლია, ბრო? ტრეს ხოლში. კეგი ფიქსანდრო გავფიქსე დაჭერ ისე შულო ბოკა დავი და ბალულები შორტი არის შორტი მოლის უკან მოლის უკან დაბა არა არ მარცხნივ აღარ უნდა შესული ხავთ რა ბოკა
კაი, სანდრო, გამოუკა, ბიჭო, ეიზი არა იპაროს მეშინე ტაიმინგზე. არა, არ მგონი. ავიდე ჩუჟო იგინდა ეს. ლონგი გაი. ლონგი? თუ ბალულები. მოსტრაში მაგეთ შორცა შემოუშვა. ორი კაცი, ორი ლონგი. ფრეში გაქვს მაქს. ეცო. კიდე შე. ეს შორტი იყო. შორდან გაფრეში. შუა, შუა. ორივე, ორივე. ორი, ორი. ჩუმად. ია კონექტორი ჩუ. ხაბური ტრაიჰარდება. ბანანი, ბანანი ბოლო, ბანანი. არ ვიხს. მოგი დააგდა. ნაცვლად. აბა რა ბიჭო.